რატო ახსენე ახლა რომ ამბები რომელიც ნაწილობრივ ამოუცნობია ჩემო მეგობრებო რომლებიც შეთქმულების თეორიებისთვის სივრცეს ტოვებს ამბები რომლებიც კამათს და ასრთა სხვადასხვაობას იწვევს მოკლედ 2022 წლის უცნაური ამბების მიმოხილვით ჩვენს ჟურნალისტ ნინა ოთარაშვილს მოვიხმობ და ვეპატიჟების სტუდიაში ძალიან კარგად გამოიყურებინა ნინა რამაზი ხარ როგორ გიხდება ეს ფერები მოგესალმებით აბა რით გაგვაოცებ გითხარი მოგესალმებით მივესალმები ჩვენ ტელემაყურებელს და მე თქვენთვის მომამზადე ძალიან საინტერესო და ამავდროულად ცოტა უცნაური ამბები 2022 წლიდან. პირველი ზოგადად გეტყვით რომ 2022 წელსში ასევე ძალიან ეს თქვა ფართო მასშტაბურად იყო გავრცელებული კორონავირუსი. აი უცნაური ამბავი მივხვდებით ამ სიტუაციაში. რა რამდენი შეგვიძლია რომ ჩავამატოთ. ინფექცია კორონავირუსი ინფექცია საკმაოდ გავრცელებული იყო და პირველი ამბავი სწორედ ამ კუთხით მოვიტანე. მინდა რომ ჩვენ რეჟისორს ხოვ რომ გაჩვენოთ ფოტო. ეს არის ნიღბიანი ბავშვი. ახალი ზელანდიის ავიახაზებით მიფრინავდა და მშობელმა ალბათ ვერ იპოვა მისი შესაბამისი პირბადე და აი ასე ორიგინალურად პირბადე. გეტყვით რომ ეს ახალი ამბავი ვირუსულად გავრცელდა ინტერნეტში და ძალიან ბევრმა ეს ვთქვათ მომხმარებელმა მას ბეტმენი და სუპერმენიც კი უწოდა ხელსაც ალბათ დააკვირდებით როგორ სუპერმენი ვით აქვს. მეორე ახალი ამბავი მინდა რომ შეხედოთ ეკრანებს და გამოიცნოთ რა არის გამოსახული თქვენი აზრით. სპრიცი. ეგრეთ წოდებული სპრიცი, მაგრამ მინდორია და ადამიანები. ადამიანები. კი. ცოტა ახლოს ხართ, მაგრამ ზუსტად ვერ გამოიცანით. ეს არიან 700 ცხვარი და თხა. ცხები ვთქვი მე. მე ვერ გამოიცანით. როგორ დააყენეთ ცხვები ეს? ხო და ცხვარი ხო ეგეთი გერმანიაში გამოსახეს ეგრეთ წოდებული შპრიცის სახით, იმისათვის რომ ვაქცინაციას წაეხალისებინათ და ესე ვთქვათ მოეწოდებინათ მოსახლეობისთვის რომ აუცილებელია ვაქცინაცია, როგორც ვთქვით 2022 წელს ერთ-ერთი მთავარი ამბავი იყო კორონავირუსული ინფექციაზე ვაქცინაცია. შემდეგი ახალი ამბავი არის აუდიო, ესე ვთქვათ გამოცნობა, მინდა რომ მოგასმეინოთ ხმა და გამოიცნოთ რისი ხმა შეიძლება იყოს. ხო. ეს რისი ხმა შეიძლება იყოს? აი ეს მითხა. კოსმოსიდანა. კოსმოსიდანა. კოსმოსური ხმა. კი, მე მიყვარს. ხაობული ხმა არის, მაგრამ არა კოსმოსიდან. შეიძლება გავხდეს. კიდე წამიყვანე ჩემ ჭირიმე. კარგად მოусმინეთ. ხომაუკრო. თამოუკრო შაბათობით. არა, რაღაც ბალაკიდან არის. მაგდან ეს არის სოკოს ხმა. აღმოჩნდა რომ 2022 წელს გამოიკვლიეს რომ ცენარე სოკოები ერთმანეთთან ურთიერთობენ და გამოიკვლიეს რომ ისინი 50 სიტყვიანი ესე ვთქვათ ლექსიკით საუბრობენ ერთმანეთთან და მათი სიტყვების ესე ვთქვათ ხანგრძლივობა დაახლოებით ადამიანების ენებს გავს. აი ეს რაღაც შეხედეთ როგორი ხანგრძლივობის სიტყვებია და ერთმანეთთან საუბრობენ. იქ და 2022 წელს გამოქვეყნდა ეს კვლევა და ისე ესე თქვა შესწავლის საგანია მცენარის სოკო და ერთ-ერთი ყველაზე ამოუცნობი მცენარია ჩვენს დედამიწას და საოცარი ხმა აქვს. რამდენი რამე ამოუცნობი. ფოთაშორის ხო ძალიან საინტერესო მცენარია სოკო. შემდეგი ახალი ამბავი ცოტა გამოცანაც არის და ცოტა დაგაფიქრებთ კიდეც. გამოჩნდება ეკრანზე თევზი ფუტკარი და რამდენად შეიძლება რომ აი ეს ფუტკარი იყოს თევზი თქვენი აზრით? წყალშიც ჩადის? არა, არ ჩადის, მხოლოდ დაფრინავს. საყვარელი. ფოთევზია მაინც? რატოა ჯიშს ქვია თევზი? კალიფორნიის სასამართლომ დაადგინა რომ ეს ფუტკარი არის თევზი და გამოქვეყნა სტატია რომ ეს ფუტკარი არის თევზი, რომელსაც ქვია ბუმბერაზი. გეტყვით რა კრიტერიუმებითაც? იმის გამო რომ ფიზილალას დებს. იმის გამო რომ
ფუტკარი არ არის შეყვანილი იმ ესე ვთქვათ ცხოველების სიაში, რომლებიც დაცული არიან კანონით. ეს ფრინველი ბუმბერაზი ფუტკარი არის გადაშენების პირას ყოფილი მწერი და თევზები კი დაცულები არიან და ამის გამო სამართლომ დაადგინა, რომ ესე ვთქვათ ერარაცარი არის თევზი. შეაკედლა. ამის შემდეგ შეგვიძლია უწოდოთ თევზ ფუტკარას ამბავი ყველაზე მეტად. მომწერი სოკოზე გამახსენდა საოცარი ქმნილება და არსება, ხო? თავისი არსით, ვიზუალით, თაფლით. ძალიან ეს ვთქვათ მნიშვნელოვანი ერთი მამალი როა მთელს კაში. ხო, დედალი. ერთი დედალი. და დედალს მიყვებიან ოჯახის თავი, დედალი. თუ მამალი. დედალი. შემდეგ ახალი ამბავი, ეს ვთქვათ ესეთი არის, რომ 2022 წელს გამოქვეყნდა სტატია, რომელიც იტყობინებოდა, რომ დედამიწას ჩაუვიდა ასტეროიდი და ჩვენ ამ ყოველფერს ნახავდით პირდაპირ ეთერში. ასეც მოხდა, ეს ასტეროიდი არის ბურჯ ხალიფაზე, ესე ვთქვათ, ორჯერ დიდი და საკმაოდ დიდი იყო და 1 მილის დაშორებით ჩაუარა ჩვენს დედამიწას და ეს ყოველფერი მოხდა 18 იანვარს. და NASA გვატყობინებს, რომ მსგავს, ესე ვთქვათ, სანახაობას მომავალ შეც უნდა ველოდოთ და უფრო კარგი ხარისხის ვიდეოს შემოგთავაზებთ და პირდაპირ ეთერში ვუყურებთ ასტეროიდების მიმოცვლას ჩვენ გალაქტიკაში უკვე მეორე ძვახცენად გალაქტიკაში. თავარი არ დაგვეცეს დედა. ეს აუცილებელია რომ არ დაგვეცეს და ესე ვთქვა გადავრჩეთ ამ ყოველ ფილმებია გადაღებული მაგის შესახებ. შემდეგი ამბავი ეხება ბიგფუტს. მაინტერესებს რამდენად გაგიგია თამი. როგორ არის ამერიკული თოვლის კაცი. კი ბატონო, 2022 წელს ასევე მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ ახალი ამბები უცხელდებოდა. ეს ძველი ფოტოა, მაგრამ ეს არის ახალი ფოტო. ის ფოტო არის 1967 წელს გამოქვეყნებული და როგორც ამტკიცებენ, ჩაუტაუკას ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე არის შენიშნული, აი მსგავსი ცხოველი და ვერ დაადგინეს რამდენად არის ცხოველი თუ ადამიანი. ზოგი მას ესე ვთქვათ ბეწვით დაფარულ ადამიანსაც კი ადარებს, თუმცა მეცნიერები ამბობენ, რომ ის ცხოველია და არანაირი საერთო არ აქვს ესე ვთქვათ ადამიანთან. მაგრამ ახლა როგორ დადის ადამიანებით? ესეთი იყო ჩემი უცნაური ამბები. დიდი მადლობა, საინტერესო იყო. საკმაოდ უცნაური იყო. საკმაოდ უცნაური იყო და მგონია ვლაპარაკე სოკოები და თევზ ფუტკრებით. მოკლედ გვაოცებს და დამწერა. ნამდვილად ისეთი იყო ცხოველებთან დაკავშირებული და ესე ვთქვათ ჩვენ გავაკეთეთ. დიდი მადლობა. დავიშვიდობთ ჩვენ ნელ-ნელა მაყურებელს. ხვალ რა თქმა უნდა ისევ დაგიბრუნდებით 12 საათიანი კურიერის შემდეგ. ახლა კურიერს დავუცხობთ ეს.